მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე და თქვენთვის გაიშლება ლენორმანის ორაკული. Და განვიხილავთ თქვენს მიმდინარე ცხოვრებას, მიმდინარე ცხოვრების ხაზს. Რა მოდის თქვენკენ, რა მოიჩქარეს თქვენკენ. Აი ესე გავაკეთებთ. Pirati საკითხები, აი ამ ხაზზე რა მოდის, კარიერული საკითხები, აი ამ ხაზზე რა მოდის, ჯანმრთელობაში რა გიახლოვდებათ და ასე შემდეგ. Დარჩით ვიდეოს ბოლომდე, ვისაც აინტერესებს, აი ამ საკითხებზე საუბარი, თუ რა მოდის თქვენკენ, რა მოიჩქარეს თქვენკენ, რას უნდა ელოდოთ, ნახოთ. Რას უნდა ელოდოთ? Ბედის ხაზზე რა წერია? Da, risi șețlua șegizliat, este alian sa interesua. Risi șețlua șegizliat, ce în taru cu aptchileps, oracolul cu aptchileps rom. Es, da, este una mohte, șen tsorebași. Dar n-ar ce nu că șeniții. Ce în vina idan var, ce în tsorebis regisorebi, ce în șegizliat rom. Ai scenarii are magram, variante bi șeuțualot. O găsmit, scenariul că dați erilia. Magram, variante bi șețlua șegizliat. Ნახოთ, პირადი საკითხები. Პირადი საკითხები, რა მოდის თქვენკენ? Ესე ხუთ არგანს ამოვიღებ და ნახოთ, აბა. Ნახოთ. Რა მოდის თქვენკენ? Რა მოდის თქვენკენ? Აქ ჩანს ესეთი სიტუაცია, ნახეთ. თქვენ გიახლოვდებათ აი ესეთი სიტუაცია. Აი. ეს არის საქორწინო ბეჭედი და დაოჯახება. Და იცით რა არის? Აი ეს სიტუაცია ძალიან კარგად ჩაანაცვლებს იმ თქვენს ეხლანდელ სტაგნაციურ მდგომარეობას და სულიერ მდგომარეობას, როგორიც იმყოფება. Თქვენ ხართ უიმედოდ, რაღაცა წარსულიდან ძალიან ისეთი გულის ტკივილები გაქვთ, განსაცდელები გაქვთ გამოვლილი, მაგრამ ამ ყველაფერს ისე ლამაზად ჩაანაცვლებს აი ეს თქვენი ბედნიერება. Da, esecheba, minda gavi meoro, esecheba, pirat, sakit heps. Pirda pirim nișnul obit, minda git hratrom, tkvens, ats bos, aiechlandil stagnațiun, tkomareu bazdat arsuls, zalian kargat, ciana trups, es didi betniere ba. Es erti. Echlav nahot kadav hedot, karieras. Karieras, gindat kide pirat se visau pro, mengoni gindat ho, mingakit. Pirate ვისაუბროთ, მოდით, როგორი იქნება თქვენი მომავალი ბედი? Როგორი იქნება, ან როგორი არის? Თქვენ უკვე იცნობთ ამ პიროვნებას დიდი ალბათობით. Იმიტომ რომ ამ ხელა რაღაცა, როცა ხდება ადამიანის ცხოვრებაში, ეს არ არის 1-2 დღის ამბავი. Თქვენ უკვე იცნობთ ამ პიროვნებას, ეს ვითარდება ახლა ეს ურთიერთობა და ყველაფერი. Ვნახოთ, როგორი პიროვნება თქვენს მიმართ ეს პიროვნება. Თქვენ გჯერათ ამ ადამიანის და გიხარიათ, ბავშვივით გიხარიათ, თქვენი ფიქრები ჩანს ამასთან დაკავშირებით და ცოტა არ იყოს შიშებიც გაქვთ, რომ ვაი თუ არ მოხდეს ეს ამბავი და ასე შემდეგ. Მაგრამ კიდევ გეუბნებთ ეს პიროვნება, აი უკან მოგატოვებინებთ მთელი მგულის ტკივილს, მთელი მგულის წყვეტას და ნერვიულობას, რაც ჰქონდა თქვენ წარსულში და ისევ აი მიყურებს კიდევაც აი აქ. Დაოჯახების თემა. Თქვენი ერთგული მეგობარი. Დაოჯახების თემა. Ისევ და ისევ ამოვიდა ამ კონკრეტულ პიროვნებასთან. Ეხლა ვნახოთ წყალქვეშა დინებები, რამ შეიძლება დააპიროს აი ხელის შეშლა. Შეიძლება ეს იყოს ვინ ან რა. Ნახოთ, პირად საკითხებთან დაკავშირებით ვსაუბრობ. Რამ ან ვინ შეიძლება შეუშალოს ხელი ამ თქვენს დაოჯახებას? Რვიანის კვერთხები, ეს ამბავი ჩქარობს. Ეს ამბავი ჩქარობს, ბარიერი ნამდვილად არის, მაგრამ ამ ბარიერს თქვენ ადვილად გადალახავთ. Გზებიც არის გამოსავალი, კი ბატონო. Ადვილად გადალახავთ და იცით რა, ეს სივრცე სუფთავდება და ადგილს უთმობს ისევ და ისევ აი ეს.
ისევ და ისევ ეს შესანიშნავი პიროვნება, შესანიშნავი მამაკაცი და ინფორმაცია, რომელიც დაკავშირებულია ფუძის შექმნასთან, ოჯახთან, სახლთან, აგრეთვე სოციუმით, ძალიან ისე პოზიტიურად დგას თქვენთან მიმართებაში და ძალიან ძალიან ძვირფას ინფორმაცია მოდის. აი ესე ჩემო კარგებო, ამანაც დაადასტურა, ესე იგი პიროვნებაზე ვიზედაც ამოვიღეთ, ამანაც დაადასტურა, რომ კარგი ვარიანტი გელოდება თქვენ. ეხლა ვნახოთ კარიერა, ფინანსები, ბიზნესი, როგორ ჩანს მომავლიდან, მომავლის ხაზზე როგორ ჩანს თქვენი კარიერა, ფინანსები და ბიზნესი. ვნახოთ კარიერა, ფინანსები და ბიზნესი. Cariera, finanțele de business. Businessul de cariera și i-o, ragața problema, și el ba echlaris, ragața problema. Magram, ai am problemis gan a accept taus. Vigața da git gebat credit, an vigațebi, și el ba sam aru da git get credit, ai nahet. Ai acceans și dobienat mogoareba situații. Esecheba cariera, finanțele de business. Dam taur de bagauge proba. Ფინანსებში და კარიერაში პიროვნება, რომელიც ეშმაკურად არის შემომძვრალი თქვენ ცხოვრებაში, კარიერასთან დაკავშირებით ვამბობ, ეცდება რომ რაღაცა წაგცინცლოთ, რაღაცა შეიძლება ესახებოდეს სამსახურს, შეიძლება ესახებოდეს თქვენს პოზიციას, რა პოზიციაზედაც მუშაობთ. მოკლედ თქვენი ადგილი უნდა თუ რაღაც ფინანსებზე ადგას, ფინანსებს დაადგა თვალი ამ პიროვნებამ. Apa vnachot e-ti am pirovneba s-o gor mou gri xavt kizerski patono. Shvidianis, xmlebi am movida, mizgan arim tstelu baro, ragacnera da gazara lot. Magram, tkven am pirovneba s zalean ise miuchent adgils. Esec gadadis tsarsulshi. Ai, mocelavt am situatsias. Mocelavt. Da vnachot, mocelavt, nu ramak sxedulobashi rom. Ai, nahet, gaimarjvebt. Informația romelit cuantui cer arari snobili amastan dakavshirebit, magram ese ari zalien kargi da zalien saimedo informația. Gamarjoba faktiurat. Finansebtan dakavshirebit tkven gaimarjobt. Am sagitqtan mimartebash droulat sheamchnevt am pironebas tavis ragatsa eshmakobebs, tavis ragatsa khrikebs da moxteba ase vtkvat gamuntavisupleba ai am pirovnebisgan im sivrtsis rasivrtseshits imqopebit. Ai ese, ძალიან ძალიან კარგი ინფორმაციით დამთავრდება ai ეს რაღაცა ამბავი. კარიერასთან დაკავშირებით და ფინანსებთან დაკავშირებით. Შემდეგ ნახოთ ჯანმრთელობა, უახლოვეს დღეებში, უახლოვეს მომავალი ბედის ხაზზე, რაც მოდის თქვენთვის. ვისაც ჯანმრთელობის პრობლემა აქვს, ვინც ელოდება გამოჯანმრთელებას, რაღაცა პრობლემის მოწესრიგებას, მოგვარებას ნახოთ. ჯანმრთელობა, ნუ ამაზე, ამის მერე რაღა უნდა ამოვიღო. ჯანმრთელობა პირდაპირ მნიშვნელობით ამოვიდა ფულზე. Შეიძლება ოჯახის წევრის საკითხი იყოს ჯანმრთელობასთან დაკავშირებით. Მოკლედ ყველა ვარიანტში აქ ამოდის მშვიდობიანი სიტუაცია, მშვიდობა სახლში და ფულზეში, მშვიდობა თქვენს ცხოვრებაში ჯანმრთელობასთან დაკავშირებით. Თუნდაც თქვენი ჯანმრთელობის პრობლემა იყოს, გამოჯანმრთელება ჩანს, მშვიდობა ჩანს ოჯახში, გამართლება და გამარჯვება. ყველანაირ ავადმყოფობაზე. Ესე. Ეხლა ვნახოთ თქვენი ჩანაფიქრი, რასაც თქვენ გეგმავთ. აბა შევხედოთ ერთი. თქვენი ჩანაფიქრი, რასაც თქვენ გეგმავთ. ყველას გვაქვს რაღაცა ჩანაფიქრი. Da, tkvenc geknebat auzileblat. Tkveni chanapikri vnakhot, rogor khedavs taro tkvens chanapikrs. Uakhloves periodshi. Tkveni chanapikri gindat gachvenot. Ai. Tkveni chanapikri khelshi ichert okros gasagebs, es ki nishnavs imas, rom tkveni chanapikri aris ai ekneba gzaxsnili, mtsvane antebuli da asis shemdeg. Tkveni chanapikrit ixsneba ragatsa gza, ase vtkvat gadikhart ragatsa gzaze, romelits ikneba tkventvis zalyan momgebiani, zalyan bednieri, zalyan kargi. Ak aris sakraluri tsifri 33 da agretve rvianis monetebi. Magram
მაგრამ ამას თქვენ მიაღწევთ მხოლოდ თქვენი აქტივობით. აქტივობით და არა უმოქმედობით. დაიმახსოვრეთ, აქტივობა თქვენთან მიიღწევა, აი თქვენი ჩანაფიქრის შემთხვევაში მიიღწევა მხოლოდ თქვენი აქტივობით. Stagnații da umokmedobit vera. Ai ese. I aktivurebt. Miigebt amas okros gasaqebs, romitats sheabijebt ase vtkvat jadosnur samqaroshi romelshits igznobt tavs zalyan bednierat da zalyan kargat. Ეს თქვენი ინფორმაცია. დიდი მადლობა, რომ იყავით ჩემთან ერთად. Შეაფასეთ ვიდეო და ლაიქეთ ქვემოთ ვიდეოს ქვემოთ. მოიწონეთ თითოეული თქვენი ლაიქი, უმნიშვნელოვანესია თქვენთვის, ჩემთვის, ტაროსთვის და ტაროსარხის წარმატება განვითარებისთვის. Რაც შეეხება პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის სურვილთათვის, შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599-577-343. ვიმეორებ 599 577-343. დამირეკეთ, დამიმესიჯეთ, დავთქვათ დრო, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო. თქვენსავე შეკითხვებზე, თქვენივე ჩართულობით. ამ ინფორმაციით თქვენ იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული, დარწმუნებული ვარ, უკვე იცით ეს ჩემი სიტყვები ზეპირად და ალბათ ჩემთან ერთად იმეორებთ კიდევაც. Madloba chemo kargebo rom khart chems arxze chemi ertguli megobrebi da minda gisurot jamrteloba bedniereba kargat qopna da bedniri momavali khonodet momaval shekhtramde